მოგესალმებით მეგობრებო, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. პირველ რიგში მადლობა და მადლიერება თქვენ, რომ ჩემთან ხართ, იწონებთ, აკომენტარებთ ვიდეოებს. და მე დღეს თქვენთვის გავაკეთებ თებერვლის ტარო პროგნოზს, თებერვლის თვის ტარო პროგნოზს. მაშ ასე. თებერვლის ტარო პროგნოზი. მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, გააზიაროთ, მოიწონოთ ვიდეო დააკომენტაროთ, რადგან ეს ბალანსისთვის ნამდვილად საჭიროა. მაშ ასე, ვნახოთ საერთო ენერგიები თქვენი ახლა. რა ენერგიებში ხართ? თქვენი საერთო ენერგიები. შემდეგ ვნახოთ კარიერაში რა გელით? კარიერა. კარიერა. ვნახოთ ფინანსები და ვნახოთ პირადი ურთიერთობები თებერვლის თვის. თქვენი პირადი ურთიერთობები თებერვლის თვის. მაშ ასე რა საერთო მეგობრებო, თუ თქვენ ახლა რაღაც შემეცნების გზაზე ხართ, რაღაც ახალის სწავლა გსურთ და გადაწყვეტილებას ვერ იღებთ. რაღაცას ელოდებით. შეიძლება ახლა ელით ფინანსებს, რადგან აი ამ ცოდნის შესწავლისთვის გჭირდებათ თანხა. თქვენ აუცილებლად მიიღებთ აი ამ თანხას, რათა შეძლოთ შეისწავლოთ ის საქმე, რაც თქვენ ძალიან გსურთ. მეგობრებო, აქ მიყურებთ ქალბატონები, რომელთაც აქვთ ძალიან დიდი ცოდნა, ძალიან დიდი ინტუიციის მქონე ადამიანები მიყურებთ, რომელსაც მოგეცემათ შანსი აი ეს თქვენი პოტენციალი გამოამჟღავნოთ. თქვენი ცოდნა თითქოს ჩაკეტილია ახლა და თითქოს თქვენ არ აკეთებთ აფიშირებას აი ამ თქვენი სიღრმისეული ცოდნის. შეიძლება სამსახურს ეხებოდეს ეს და მთლიანად არ იხსნებით სამსახურში. ან შეიძლება ახლა თქვენ ხართ ფარულ ურთიერთობაში, სადაც თქვენი ურთიერთობა არ არის გამჟღავნებული და ელოდებით ახალ შემოთავაზებას, რათა გადახვიდეთ ურთიერთობის ახალ ეტაპზე. ბევრი მიყურებთ, ამიტომ თქვენ თქვენი აიღეთ აი ამ სიგნიფიკაციიდან. თუ თქვენ ასეთი ქალბატონი ხართ, მაშინ გააგრძელეთ აი ამ ვიდეოს ყურება. მაშ ასე, ვნახოთ კარიერაში რა გელით. კარიერაში, მეგობრებო, კარიერაში ახლა თითქოს გაჩერებულია, არც წინ მიდის თქვენი კარიერა, კარიერული წინსვლა თითქოს ერთ ეტაპზეა გაჩერებული, მაგრამ თითქოს სამსახურში გაქვთ, მიუხედავად იმისა, რომ ინარჩუნებთ მეგობრულ ურთიერთობას სამსახურში, თითქოს ეს მეგობრული ურთიერთობა და სიმშვიდე თქვენს ხარჯზეა. თითქოს ძალიან ბევრ რამეს იღებთ სამსახურში და კარიერაში, თითქოს თქვენ თავზე ხართ მხოლოდ დამოკიდებული აქ და კარიერაში ან სამსახურში სტაბილური მდგომარეობა რომ შეინარჩუნოთ, თითქოს აქ. ისეთი ინფორმაცია მოდის, რომ თითქოს თქვენს დროს თუ თქვენს ენერგიას რაღაც მომენტში მსხვერპლად წირავთ იმას, რომ თქვენ სამსახურში შეინარჩუნოთ სტაბილურობა. ვნახოთ ფინანსებში. ფინანსებში, მეგობრებო, შეიძლება ფინანსები შემოვიდეს თქვენთან რამოდენიმე გზით თებერვლის თვეში და ყველაზე ცოტა ორი ვარიანტი იყოს აქედან და თქვენ შეგიძლიათ მოიპოვოთ პირველ რიგში ინფორმაცია, თუ ეს არის ორი საქმე, ან ორი შემოთავაზება, ან რაღაც ორი ვარიანტი, თქვენ აუცილებლად აი ამ ორიდან უნდა შეაჩეროთ იმ ვარიანტზე არჩევანი, რომელიც უფრო თქვენი იქნება, დაგიძახებთ, მაგრამ აქ ტარო გირჩევთ, რომ თქვენ აუცილებლად მოიპოვოთ, თუნდაც ინტერნეტში ინფორმაცია, აუცილებლად გადაამოწმეთ და მხოლოდ შემდეგ დაიწყეთ ეს საქმე, რაც მოგიტანთ ფინანსურ სტაბილურობას. მაგრამ აქ ტარო გირჩევთ, რომ ცოტა იყავით ფრთხილად ფინანსების გაცემასთან. მოდით დავამატოთ კიდევ ფინანსები, როგორი იქნება თებერვლის თვეში თქვენთვის. მეგობრებო, თქვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ. არ გაქვთ ახალი დაწყებული, ალბათ ეს საქმე, ან ძალიან გსურთ, აუცილებლად მიიღებთ თქვენ ფინანსურ წარმატებას აი აქ. აუცილებლად გექნებათ აი იმ ორი ვარიანტიდან, აქ რაც ამოვიდა, შეიძლება აქ მამაკაცი დაგეხმაროთ აი ამ არჩევანის გაკეთებაში, ან აი თქვენი სასურველ ფინანსურ ენერგიაზე რომ გახვიდეთ და ფინანსური ნაკადი შემოვიდეს, აქ დაგეხმაროთ ვინმე ხმლების მეფე, რომელიც არის საკმაოდ გამოცდილი, წარმატებული, კარიერაში შეიძლება უკვე მაღალ საფეხურზე მდგომი ადამიანი, შეიძლება ეს იყოს იურისტი, შეიძლება იყოს, არ ვიცი, რაღაც სათავეში იდგეს უკვე საქმიანობის, დიდი საქმის, ან ეს უფროსიც იყოს, შეიძლება უბრალოდ თქვენი მეგობარი მამაკაცი იყოს, ვინც დაგეხმარებათ იმაში, რომ აისრულოთ აი ის სურვილი, რაც ფინანსებს უკავშირდება და ახლა ვნახოთ პირადი ურთიერთობა. მეგობრებო, მე მგონია, რომ თქვენ აქ უკვე მიყურებთ ისეთი ადამიანები, რომელთაც ძალიან დიდი გზა გამოიარეს. შეიძლება ძალიან დიდი ტკივილიც ნახეს. მაგრამ ახლა ხართ უკვე იმ ეტაპზე, თებერვლის თვეში, როდესაც თქვენ სრულიად გადააფასებთ ყველაფერს, შეიყვარებთ თქვენს თავს და შეიძლება თებერვლის თვეში თქვენ დაგეგმოთ თქვენი თავისთვის სასიამოვნო პროცედურები, შეიძლება ჩაიტაროთ თავის მოვლის პროცედურები, შეიძლება უბრალოდ თმის სტილის შეცვლა იყოს, ან რაიმე კოსმეტიკური პროცედურები. თქვენ ამ თვეში ვარსკვლავივით ბრწყინვალე იქნებით და შეიძლება ელოდებით ვინმე მამაკაცს თქვენ თებერვლის თვეში და ძალიან ნელი ნაბიჯებით. მოხდეს აი ამ მამაკაცთან შეხვედრა. მაგრამ ძირითადად მე აქ ვხედავ, რომ თქვენ თითქოს მარტოც კარგად გრძნობთ უკვე თავს. ასეთი ენერგია მოდის, რომ აქ უკვე ისეთი გაძლიერებული ქალბატონები მიყურებთ, რომლებიც უკვე ყველაფერში ხედავენ ბედნიერებას, თითოეულ დღეს აფასებენ და ეს ძალიან მაგარია, გილოცავთ. მართლაც საოცარი ადამიანები მიყურებთ. საკმაოდ უკვე ძლიერი და წარმატებული ქალბატონები, რომლებიც კმაყოფილი არიან საკუთარი თავით, საკუთარ თავში ხედავენ ბედნიერებას და თითოეული დღით არიან კმაყოფილები. ძალიან მომწონს მეგობრებო თქვენი ენერგიები. ასეთი თვითკმარი იქნებით თებერვალში. თქვენ ნამდვილად მიუახლოვდებით თქვენთვის სასურველ მეზ. თქვენი თავი როგორიც წარმოგიდგენიათ, აი ესეთი კაშკაშა, ნათელი და თვითკმარი ქალბატონი იქნებით, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავი გაანებივროს. ვინმე კი არ ჭირდება ამ ქალს ბედნიერებისათვის. თვითონვეა თავისი თავით კმაყოფილი. კიდევ მეგობრებო, აქ შეიძლება თუ შეჩერებული გქონდათ მამაკაცთან ურთიერთობა, ვისაც შეჩერებული გქონდათ აქ ურთიერთობა და თითქოს ძვრა არ იყო, აქ წამოვა ახალი იმპულსი, რაღაც ახალი, შეიძლება ეს იყოს SMS-ი აი ამ მამაკაციდან, შეიძლება იყოს უბრალოდ მოკითხვა, მაგრამ აი ამას მოყვება აუცილებლად გაგრძელება. და რჩევა თქვენთვის თებერვლის თვეში. მეგობრებო, ახლა თქვენ წინა თვეს, რასაც ჩაუყარეთ საფუძველი და წინა თვეს და წინა პერიოდში, როდესაც თქვენ გაუშვით აი ის სევდა ნაღველი და თითქოს საფუძველი ჩაუყარეთ ახალ მეს. თქვენ უნდა გააგრძელოთ სვლა სწორედ აი იმ ახალი ნაბიჯებით, აი პატარ-პატარა ნაბიჯებით მიხვიდეთ თქვენთვის სასურველ მემდე, რომელიც გაგიყვანთ ბრწყინვალე ვარსკვლავურ ქალბატონომდე. შეიძლება თქვენ ცნობილიც გახდეთ, თუნდაც თქვენს პროფესიაში, თუნდაც სოციალურ ქსელში, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ თებერვლის თვე წინა თვეებისგან განსხვავებით, როგორიც გქონდათ, უფრო ნაყოფიერი იქნება და ამისთვის თქვენ ტარო გირჩევთ, რომ არ გაჩერდეთ, თუნდაც პატარ-პატარა ნაბიჯებით, მაგრამ მაინც მოქმედება მოგიწევთ, რომ მიხვიდეთ თქვენ სასურველ მდგომარეობამდე. მე კი დაგემშვიდობებით და ველი თქვენს კომენტარებს. დროებით საუკეთესო თებერვლის თვეს გისურვებთ მეგობრებო.